ნო გამოშვების ბოლოს კიტოებცი უჟეთ საქართველოს ნარჩენების მართვის ევროპულ მოდელზე გადასვლა სურს ცალკე შეგროვდება პლასტიკატი ქაღალდი ბოთლი ელექტრონული ნარჩენები და შემდეგ გადამუშავდება ვალდებულებას ბიზნესი იღებს წარმოების გაფართოებული ვალდებულება გულისხმობს რომ საკუთარი ნაწარმისგან წარმოქმნილ ნარჩენს კერძო სექტორმა თავადვე უნდა მოუაროს მაგრამ რეფორმის ძალას შესვლა გვიანდება პრობლემას ბიზნესსა და თბილისის მერია შორის შეუთანხმებლობა ქმნის სალომე მეცხვარიშვილი დეტალებით საქართველოში ყოველწლიურად დაახლოებით 1.1 მილიონი ტონა მყარი ნარჩენი წარმოიქმნება. აქედან 12-16% პლასტიკია. ეს ტენდენცია მზარდია. შესაბამისად, მთავრობამ დაიწყო მუშაობა ქვეყანაში პლასტიკის ნარჩენის შემცირებაზე და ეროვნული სტრატეგიაც წარადგინა, რომელიც კონკრეტულ სამიზნეს მაჩვენებლებს განსაზღვრავს. თავარი მიზანი რა არის? ჩვენ ხო მუშაობთ ცირკულარული ეკონომიკის სტრატეგიაზე, რომელიც ნიშნავს სწორედ ამ ნარჩენების ხელმეორედ გამოყენებას, ანუ როგორც ნედლეულად. ეს სწორედ ეხმაურება ბრადი განვითარების მიზნებს, ეხმაურება ევროპის პლანის დახმარებას და ჩვენ ამ სტრატეგიას დავდევთ მომავალი წლის ოქტომბრამდე. ცირკულარული ეკონომიკის ამუშავების და პლასტიკის ნარჩენების შემცირების პოლიტიკის ნაწილია მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, რომელიც ბიზნესის ნაწილს ავალდებულებს, რომ თავად იზრუნონ იმ ნარჩენზე, რომელსაც წარმოქმნიან. თაჩი აგრომონ პლასტიკის ბოთლები და გადაამუშავონ. სპეციალური აპარატები გამოყენებულ ბოთლებს კონკრეტული საფასურის სანაცვლოდ ჩაიბარებს. ეს დეპოზიტური სისტემაა და ამ აპარატების დამონტაჟება თავად მწარმოებლებს მოუწევთ. ფილმი მიდგომა რომ ეს წარმოების გაფართოებული ვალდებულება ამუშავდეს საქართველოში ევოლუციურად, რაც იმას ნიშნავს, რომ ჯერ შემოვიღოთ შეფარგებული შეგროვების პრინციპი და შემდგომ როცა გამო ში გადავიდეთ დეპოზიტურ სისტემაზე, რომელიც არის ყველაზე მეტად ეფექტური, თუმცა ძვირადღირებული. თუ ამ რედაქციით მიიღებენ, შეიძლება ინდუსტრია გაჩერდეს. ჩვენ საუბრობთ რამოდენიმე 10 მილიონი ლარის ერთჯერად, ასე ვთქვათ, სტარტაპ ინვესტიციაზე, რომელიც სამწუხაროდ ეს ინდუსტრიას აგააჩნია. ნარჩენების განცალკევებულად შეგროვება გადამუშავების სისტემამ რომ იმუშაოს, თამაშის წესები კანონქვემდებარე აქტით უნდა დადგინდეს. შესაბუთ ნარჩენებთან დაკავშირებით ეს დოკუმენტი მიღებული არ არის. არადა მისი რაოდენობა ყველაზე დიდია. დადგენილება ევროკავშირის ექსპერტების ჩართულობით ერთხელ უკვე მომზადდა, თუმცა თბილისის მუნიციპალიტეტმა მისი შეცვლა მოითხოვა. ეს პირობები კი ბიზნესისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. ევროკავშირის ექსპერტთა მიერ დატოვებულ დებულებაში მუნიციპალიტეტის მიერ იქნა იქ შეტანილი ისეთი ცვლილებები, რომლებიც საერთოდ შინაარსიდან ცლის დებულებას, რასაც წარმოების გაფართოებული ვალდებულება ქვია. მაგალითად მოვიყვანოთ, რომ ჩვენ არ შეგვეძლება გამოვაცხადოთ ტენდერი ნარჩენების შეგროვებაზე და აუცილებლად უნდა დავუდოთ ხელშეკრულება მუნიციპალიტეტს. ჩვენ ერთმანეთთან უნდა ვითანამშრომლოთ, მაგრამ არა იმპერატიულად ადგილობრივი მუნიციპალიტეტების მხრიდან, რომ ის ნარჩენი, რომელიც წარმოიქმნება ჩვენს მიერ წარმოქმნილი გაყიდული პროდუქციიდან, ის ნარჩენი, ხო, რომელსაც უკვე აქვს ღირებულება, გადავიდეს მაგალითად მუნიციპალურ საკუთრებაში და არ დარჩეს წარმოების საკუთრებაში. ამით ჩვენ პრინციპს წარმოების გაფართოებული ვალდებულების დავარღვევთ. სწორედ მხარეებს შორის შეუთანხმებლობის გამო რეფორმის ამოქმედება გვიანდება. მოლაპარაკებებში ბიზნესთან და მუნიციპალიტეტებთან ერთად ჩართულია გარემოს დაცვის სამინისტროც, რომელსაც უშუალოდ ევალება პოლიტიკის შემუშავება. ჩვენ ვართ ბიზნესის მხარეზე, თუმცა რა თქმა უნდა ძირითადად ინსტიტუციური მოწყობა ქვეყნას არ უნდა ზიანდეს. მუნიციპალიტეტების ჩართულობა აუცილებელი, ალბათ მაინც გვერდს ვერაულით, მაგრამ ის რომ ჩვენ თავიდანვე ბიზნესი ვაიძულო და დირექტიულად უთხრათ რომ შემაი და მაინც მუნიციპალიტეტი დაიჭირო საქმეო თუმცა მომგებიანი არა, მაშინ ამაში რა გავაკეთებ. წარმოების გაფართოებული ვალდებულება ისეთ ნარჩენებზე, როგორებიცაა მეორადი საბურავები, ელექტრონული ნარჩენები, ზეთები, მიმდინარე წელს უნდა ამოქმედებულიყო და მომდევნო წლის ივლისამდე გადავადდა. სამინისტროში ამბობენ, რომ რეგულაცია 2022 წლის ივლისიდან ძალაში აუცილებლად შევა. შესაბუთ ნარჩენებზე კი ვადების გადაწევა დიდი ალბათობით ისევ მოუწევთ.